რა იქნებოდა თქვენ შვილებს ბაღში ადამთან და ევასთან ერთად რომევლოთ? ან იმღამეს ყოფილიყვნენ ბეთლემში, როცა იესო დაიბადა? შეხვდით ბიბლიის აპლიკაციას ბავშვებისთვის. ანიმაციური თავგადასავლების მეშვეობით თქვენი ბავშვები აღმოაჩენენ ბიბლიის დიდებულ ამბებს. განსაკუთრებული გამოწვევებისას მოიპოვებენ ჯილდოებს. გახსნიან ბიბლიას კიდევ და კიდევ და დაიწყებენ ღმერთის სიტყვისადმი სიყვარულით სავსე ცხოვრებას. ბიბლიის აპლიკაცია ბავშვებისთვის. ჩამოსატვირთად დააჭირეთ აქ, სრულიად უფასოდ.